იქვედა კარგეს პურტი იუვენტუსის ფეხბურთელებმა. რუისი, კონტე, შემორბენაზე წავიდა, კარგი იყო კონტე, დასარტყამ პოზიციაზეა, დარტყმა მცველმა დაბლოკა. შესანიშნავი პასი გააკეთა რაულ რუისმა, ვილჩესი. კონტემ გაატარა ბურთი, ტაუკასის დარტყმა, ისე მცველმა მიიღო საკუთარ თავზე. ტაუკასი აგრძელებს შეტევას, კიდევ ერთი დარტყმა, ამჯერად ათს და ბურთი კარს, ვერც სამადუ კონტემ მოასწრო შორი ძელის ჩაკეტვა. დარტყმა კარიდან, რაფაელე ჰული განაახლებს თამაშს. კარგი იყო კონტეს გატარება აქ. მერე ერთი დარტყმა ტაუკასის, რომელიც მცველმა დაბლოკა და მეორე ჩაჭრა ბურთი პოვედამ და მერე თვითონვე დაკარგა. მარჯვენა ფლანგიდან უტევენ US ფეხბურთელები. სახიფათო მომენტი შეიძლება შეიქმნას, დარტყმა! იგერიებს მეკარე კიდევ ერთი დარტყმა! შესანიშნავი შანსი ჰქონდა იუვენტუსს, რომელიც ხელიდან გაუშვა პაოლო ჩეპიმ. კანჩილას მიუვიდა აქ ბურთი. ცოლს პოზიცია დაკარგული ჰქონდა, წაქცეული იყო პოვე და მერე ვერ გამოიტანა ფერნანდესმა და პაოლო ჩეპიმ გაუშვა შესანიშნავი შანსი. შევიდა ცენტრისკენ. გააგრძელა თამაში მარჯვნივ, შორიდან დარტყმა. ხუან ხიმენოს დარტყმის შემდეგ ბურთი ცდება კარს. მარკ მარტინესი გავიდა დასარტყამ პოზიციაზე. კარგია, რაფაელე ჰული იჭერს ბურთს. მარტინესის დარტყმის შემდეგ. აჯარი მოდან უგო ფერნანდესმა შორეული დარტყმა. საკმაოდ არადამაჯერებელი იყო პაბლო მოლა, მაგრამ გაუმართლა ბურთი ზემოდან გადაცდა კარს. მარკო ტიოცო პაჯო ურტყამდა. ურტყამდა საკმაოდ ძლიერად. სალსამბა ძალიან კარგად თამაშობს. გადაცემა ამადიოზე, თამაშგარე მდგომარეობა არ არის. ამადიო მეკარესთან პირისპირ, დარტყმა ძელს მოარტყა ბურთი. კიდევ ერთი შესანიშნავი შანსი გაუშვეს ხელიდან იუვენტუსის ფეხბურთელებმა. ჩაწოდება გამოიტანეს. ვალენსიას მცველებმა კარგი ჩაბრუნება, ბურთი საჯარებაში დარტყმა და ანგარიში იხსნება. ფაბიო პატარაუ ძლიერესი დარტყმით ხსნის ანგარიშს ფინალურ შეხვედრაში. ასიც ბრწყინვალე იყო, აი ეს გადაცემა ალესანდრო ბონორას შესრულებით. ჩამოიღო ბურთი და უძლიერესი დარტყმით შორ კუთხეში გაუშვა ფაბიო ბადარან. შესანიშნავი შესრულება იუვენტუსის ფეხბურთელისგან. იუვენტუსი დაწინაურდა ფინალში. შორიდან ურტყამდა ბენიტ ბორასიო, ბოლო მომენტში მიკრახელი პაბლო მოლამ კუთხური იქნება. თქოს დიდად სახიფათო არ უნდა გამოსულიყო ეს დარტყმა, მაგრამ აუჭირდა მეგობრებო ბოლას. ორ წუთზე ნაკლები ძირითადი დროის ამოწურვამდე ჩაწოდება საჯარიმოში. დარტყმა აქაც დამაჯერებელია რაფაელე ჰული. კიდევ ერთი დარტყმა მოიგერია იუვენტუსის მეკარემ. მორე გატანა. დარტყა ძელს მოარტყა. მერე აცდა. კონტემ ვერ ითამაშა ბურთზე, გამოიტანეს ბურთი იუვენტუსის ფეხბურთელებმა და ამით დასრულდა შეხვედრა. იუვენტუსი არის 2024 წლის დარასელიას თასის გამარჯვებული გუნდი, რომლისგანაც ჯგუფური ეტაპის დამთავრების შემდეგ ალბათ ნაკლებად თუ წარმოვიდგენდით აი ასეთ შედეგს. იუვენტუსი, რომელმაც ჯგუფში წააგო ორივე მატჩი, წააგო დინამოსთანაც და ვოტფორდთანაც.
κουλμινάτσια.